ჩვენ ჩვენი აღსფოთება გვსურს დავაფიქსიროთ ორი დღის წინ გავრცელებულ კადრებთან დაკავშირებით. კადრებში კარგად ჩანს ვანო მერაბიშვილი და წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნები, როგორ იძლევიან უსამართლო ბრძანებებს. Თუ ჩვენ გვსურს სამართლებრივი სახელმწიფოს და თუ საერთოდ სამართლებრივ სახელმწიფოზე გვაქვს პრეტენზია, მიუხედავად იმისა, უხროვანის ეგრეთ წოდებულ შეთქმულებაში მონაწილე პიროვნებები იყვნენ თუ არა დამნაშავენი, არამც და არამც სახელმწიფოს უმაღლესი პოლიტიკური ერთ-ერთი უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირს არ აქვს იმის უფლება, რომ პირდაპირ დაანონსოს ადამიანების დაღუპვა და გარდაცვალება. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს იყო ნაციონალური მოძრაობის ხელწერა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ნაციონალური მოძრაობა, როდესაც ხელისუფლებაში იყო, სპექტაკლებს დგამდა და მას ტერაქტებს არქმევდა, ასევე შეთქმულებს არქმევდა და ასე შემდეგ. და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ხელისუფლებამ დაუყოვნებლივ უნდა აღადგინოს სამართლიანობა. გულისხმობთ იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენდა დანაშაულებრივ რეჟიმს და როგორც რეჟიმი ერთხელ და სამუდამოდ უნდა გასამართლდეს. ჩვენ არამც და არამც არ ვეთანხმებით ხელისუფლების რიტორიკას. მაგალითად გულისხმობ ბატონი ქუცნაშვილის გამონათქვამს, რომ ის საზოგადოებას მოუწოდებს და აცხადებს, რომ საზოგადოებამ შესაბამისი რეაქცია უნდა მოახდინოს. ბატონებო, საზოგადოებამ შესაბამისი რეაქცია მოახდინა 2012 წლის 1 ოქტომბერს და იმ უსამართლობას, ძალადობას უთხრა არა და ხელისუფლება გადმოგცა თქვენ და თქვენ იმ საზოგადოებას გალატოთ. ხელისუფლება გადმოგცა იმისათვის, რომ თქვენ ყველა ის უსამართლობა შეისწავლოთ და სამართლიანობა აღადგინოთ. და ასეთი საუბარი საზოგადოების მიმართ არის ელემენტარულად უპატივცემულობა საზოგადოებისა. რაც შეეხება ამ კადრების გავრცელებას, თუ რატომ მოხდა ამ კადრების გავრცელება ორი დღის წინ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ხელისუფლებას არამარტო ამ თემასთან დაკავშირებით, არამედ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ სხვა წინა ხელისუფლების დროს მომხდარ აქტუალურ თემებთან დაკავშირებით აქვს კომპრომატები და ის პოლიტიკური საჭიროებისამებრ ხელისუფლება აპირებს, რომ ეს კომპრომატები დროდადრო მიაწოდოს საზოგადოებას და ამ ფაქტით გადაფაროს ის იგივე ეკონომიკური ვითარება, თუ როგორიც არის დღეს საქართველოში და ასე შემდეგ. ეს არის ხელისუფლების პოლიტიკა და ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ თქვენ თუ გსურთ სამართლიანობის აღდგენა, ამ კადრების გავრცელება არამზდარამც არ არის აუცილებელი. საზოგადოებამ კარგად იცის, თუ რა ხელისუფლებასთან ჰქონდა 2012 წლის 1 ოქტომბრამდე საქმე და კეთილდინებით, რომ აღადგინეთ სამართლიანობა. ჩვენ სხვათა შორის სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით შიმშილობთ. საზოგადოება დიდი ხანია ითხოვს ამ ყველაფერს და მაშინ რა აზრს ვერ ხედავ ხელისუფლების რიტორიკაში, როდესაც ისინი ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო დანაშაულებრივი რეჟიმი. თუ იყო დანაშაულებრივი რეჟიმი, რასაც საზოგადოება და ჩვენც ვადასტურებთ, მაშინ კეთილინებეთ და გამოიძიეთ ეს ფაქტები და როგორც ნაციონალური მოძრაობა, როგორც რეჟიმის ხელისუფლება, სასტიკ რეჟიმის ხელისუფლება დაისაჯოს. არა, ეს ფაქტი ვთქვი უბრალოდ, ნუ სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით. ჩვენ ხუთი დღით ვიშიმშილეთ ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის წარმომადგენლება და გამოხმაურება არ ქონდა არანაირ. არამარტო ანუ ხელისუფლების მხრიდან ჩვენ ხელისუფლებას არამარტო ჩვენ მოთხოვეთ, ანუ სამართლიანობის აღდგენა, არამედ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ხელისუფლებას მოუწოდებს სამართლიანობის აღდგენისაკენ. მაგრამ ხელისუფლების სურვილი არ არის სამწუხაროდ და ხელისუფლება კვლავ იმყოფება ნაციონალური მოძრაობასთან დანაშაულებრივ კოჰაბიტაციაში. ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაცია, ადვოკატი ფიქრია მახარაძე. ჩვენ ორგანიზაციას მიაჩნია, რომ ის კადრები, რომლებიც ტელევიზიით გაშუქდა, უნდა აუცილებლად შეისწავლონ, სამართლებრივი შეფასება მიეცეს და უნდა იქნეს გამოძიებული
თავიდან ბოლომდე. Თუმცა ამ ფაქტების გამოძიება არ უნდა გახდეს საფუძველი იმის, რომ ამ ფაქტებით იქნას საზოგადოების ყურადღება მიპყრობილი და გადატანილი იმ უმნიშვნელოვანესი საკითხებისადმი, რაც საზოგადოებას აწუხებს. Უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ, როგორც ციხის კადრების დროს საზოგადოების ერთ ნაწილი მთელი საზოგადოების ყურადღების მიპყრობა ერთ ადგილას და ყურადღების გადმოტანა უფრო მნიშვნელოვანი საკითხებიდან. Ეს მიუთითებს, რომ დღევანდელ სახელმწიფოს და მთავრობას აქვს პოლიტიკური კრიზისი და უნდა რომ უბრალოდ ყურადღების გადატანით გადაიტანოს დრო და არ მიაქციოს ყურადღება უფრო ძივე საკითხებს. Უფრო მნიშვნელოვან საკითხებში გულისხმობ იმას, რომ საზოგადოება დიდი ხანია ელოდებოდა, გინაც იპოთეკით დაზარალებული ხალხი ელოდებოდა რაღაც მნიშვნელოვან სამართლებრივ ძვრებს, გინაც ციხის პატიმრები ელოდებიან რაღაც განსაკუთრებით მობიერებას და განსაკუთრებით საკანონმდებლო ცვლილებებს, თუმცა პირიქით ხდება და ასე შემდეგ სოციალური პროგრამები, რომლებსაც ძალიან დიდი ხანი პირდებოდნენ. ანუ ერთ შეფასება მინდა კიდე რომ გავაკეთო. ვანო მერაბიშვილის განცხადებასთან გადაკავშირებით მინდა შეფასება გავაკეთო, რომ ოდესაც ვანო მერაბიშვილი საუბრობს ორ რუს პიროვნებაზე, რომელიც ვითომდა აჯანყებულებს ეხმარებოდნენ, დამერწმუნეთ, რომ ეს ფაქტი მართლა რომ ყოფილიყო, ნაციონალურ მოძრაობა შეატყობინებდა დაუყოვნებლივ მთელ მსოფლიოს, დაუყოვნებლივ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და ეს მიუთითებს იმისაკენ, რომ ეს როდესაც არ გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეხლა ცრუობს ვანო მერაბიშვილი და ეს ბრძანება მისი, რომ ორი გვამი მიუტანონ მას, იყო რა თქმა უნდა დანაშაულებრივი ბრძანება და მე მიმაჩნია, რომ დროულად დაუყოვნებლივ უნდა გამოიძიოს ხელისუფლებამ ეს ფაქტი. Radikalori xaradamiana.